მერაბ დვალიშვილის და უმარ ნურმაგომედოვის დაპირისპირებამდე სულ ცოტა დრო რჩება. საქართველოს დროით 19 იანვარს მერაბი შეეცდება, რომ პირველად დაიცვას ქამარით, ან ისეთი მებრძოლის წინააღმდეგ, როგორც არის ნურმაგომედოვის კლანის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ. ვინ არის უმარი, ალბათ ყველამ კარგად იცის, მაგრამ ძალიან რჩება ის განცდა, რომ თითქოს უმარის წარმომადგენლობას კარგად ვერ იაზრებს ხალხი და რამდენად მნიშვნელოვანი და ისტორიული ბრძოლა არის, თითქოს ამას ფასი ეკარგება. რეალურად უმარ ნურმაგომედოვი არის კი ხაბიბის ბიძაშვილი, მაგრამ აბდულმანაპ ნურმაგომედოვის სკოლის წარმომადგენელი, რომელმაც უბრალოდ MMA-ში რაღაც ახალი სიტყვა თქვეს. ხაბიბით დაიწყო ეს ყველაფერი, შემდგომ მახაჩევმა გააგრძელა, რომელმაც 70 კილოგრამ-წვერით კატეგორიაში აბსოლუტური დომინაცია მოახერხეს. 70 კილო საერთოდ დაიპყრო ამ გუნდმა, აბდულმანაპის გუნდმა, უსმან ნურმაგომედოვმა ბელატორში მოიპოვა ქამარი და ერთი სიტყვით ძალიან მაგარი სკოლა შექმნეს, რომელმაც ასე ვთქვათ, MMA-ის სამყაროში შიში გაუჩინა ხალხს. მაგრამ ქართული ჭიდაობა, ქართული ბრძოლა, ქართული ხასიათი საერთოდ ახალ სიტყვას ამბობს და 2024 წელი სწორედ ამიტომ გამოდგა ისტორიული, რომ ქართველების შესახებაც გაიგო მთელმა მსოფლიომ. ეხლა კი არის ისტორიული ბრძოლა, სადაც ქართული და დაღესტანური სკოლა უპირისპირდება ერთმანეთს. ვინ არის უმარ ნურმაგომედოვი? ამას კი ძალიან მალე გავიგებთ. ჩვენ გვაინტერესებს მისი მებრძოლის პროფილი, ასე ვთქვათ, და მისი ძლიერი და სუსტი მხარეები. როგორც მისი ანალიზი რო გავაკეთოთ ხაბიბისგან ძალიან განსხვავდება იგი. მიუხედავად იმისა, რომ დომინანტური ჭიდაობა მასას ახასიათებს, მაინც თითქოს და უფრო სრულყოფილი მებრძოლია, რომელიც მის ნაკლოვებს ზრდის. პარადოქსულია, მაგრამ ასეა. ხაბიბი მოჭიდავე იყო, ყველამ იცოდა ხაბიბი რის გაკეთებას აპირებდა, მაგრამ მას გასაღები მაინც ვერ მოუძებნეს. ხაბიბი დგომში, სტრაიკინგში დროს არ ატარებდა და მაგიტომ მისი დაჭირა ნოკაუტი ძალიან რთული იყო და თითქმის შეუძლებელიც, რადგან ხაბიბთან ბრძოლა ყოველთვის პარტერში მიდიოდა. უმართან ესე არ ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ უმარს ჯერა რომ მისი სტრაიკინგი ძალიან კარგია, უფრო მედროს ატარებს სტრაიკინგში და შესაბამისად იმის ალბათობაც რომ მან რაღაც ძლიერი დარტყმა გაატაროს, გაცილებით იზრდება. სტრაიკინგში მართლა არ არის ცუდი უმარი, მაგრამ იგი არ არის ასე ვთქვათ მოკრივე, იგი უფრო ქიქერია, რომელიც ფეხებს ძალიან ხშირად ხმარობს. ცაცია დგომიდან იბრძვის, რაც აუცილებელია რომ გაითვალისწინოს, მე რომ მანდა დარწმუნებული ვარ, რომ ამ ყველაფერს გაითვალისწინებ და ძალიან ხშირად ხმარობს წინა ქიქს სახეში და უკანა მარცხენა მუხლს, რომელთაც ერთი ნოკაუტი უკვე მოიპოვა. როგორც ასეთი მუხლით არ მოიპოვა ნოკაუტი ბარსელოსთან, თუმცა მუხლს, როდესაც მან მუხლით შეუტია ბრაზილიელს, ამას კონტრდარტყმას მოვაყოლა მარცხენა ჰუკით, რომელთაც უგონოდ გათიშა მისი ოპონენტი. სტრაიკინგში მართლა სახიფათოა, იმიტომ რომ ძლიერი დარტყმები აქვს, მაგრამ სადაც შონომალიმ ან პიოტრიანმა ვერ მოახერხეს მერაბის დაჭერა, ვფიქრობ, რომ უმარმაც ვერ უნდა მოახერხოს სტრაიკინგში მისი გამოჭერა. მაინც თითოეული ანალიზი დადის ერთ კითხვამდე და ყველას ერთი კითხვა აქვს. მოიგებს მერაბი? იმისთვის რომ რაღაც ანალიზი გავაკეთოთ, ამის გარშემო აუცილებელია, რომ ამ მებრძოლების უნარები სრულად შევადაროთ. მოდი სტრაიკინგით დავიწყოთ და რახან უმარის სტრაიკინგი და ასე ვთქვათ, ქიქერობა უკვე განვიხილეთ, მერაბის სტრაიკინგსაც შევეხოთ და ავხსნათ თუ როგორ ერგება მათი სტრაიკინგები ერთმანეთს. მერაბი უფრო მოკრივეა. როგორც ასეთი არც მერაბს და არც უმარს არ აქვთ წმინდა კიკბოქსინგის ან მოკრივის ტექნიკები, თუმცა უშუალოდ MMA-ში მერაბი უფრო კრივის ტექნიკებს, ანუ ხელებს იყენებს, უმარი კი ფეხებს, ანუ კიქერის ტექნიკებს. ჩემი აზრით, სუსტად იქიდან გამომდინარე, რომ მერაბს საკმაოდ კარგი ფუტვორკი აქვს, რის ხარჯზეც იგი დისტანციას კარგად ფარავს, ანუ დისტანციას საკმაოდ მალე ზღუდავს მის მეტოქესთან დაწვრთნას, საჭიროა საკმაოდ მალე გამოდის ამ დისტანციიდან. ვფიქრობ, რომ მერაბის კრივმა უნდა აჯობოს უმარის კიკებს. სუსტად იმიტომ, რომ როდესაც შენი მეტოქე მემარცხენეა და იგი შენ მიმართ რაღაც კიკით ცდილობს სტრაიკინგის კომბინაციის გახსნას, ხელი ყველაზე კარგი კონტრშეტევა, განსაკუთრებით კი მარჯვენა ქროსიან ოვერჰენდი, რომელიც მერაბს ასე ძალიან უყვარს და ძალიან ძლიერი დარტყმაც აქვს სწორედ ამ ხელით. კარგი, შემდგომ რომ გადავიდეთ უშუალოდ ჭიდაობაზე. ჭიდაობაში ხშირად ჭიდაობას და გრეპლინგს ერთმანეთს ურევენ და მაგით ავიტყვი, რომ ჯერ ჭიდაობაზე ვისაუბრებ და შემდგომ გრეპლინგზე, ჯიუ-ჯიტსუზე თუ სამბოზე. უშუალოდ ჭიდაობაში მერაბს დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით ძლიერი ჭიდაობის უნარები აქვს, ვიდრე უმარ ნურმაგომედოვს. რო დავაკვირდეთ და შევადაროთ მათი წინა მეტოქეები და მათი ჭიდაობის გაცვლები წინა მეტოქეებთან, ამაში დავრწმუნდებით. ავიღოთ უმარი. უმარი ებრძოლა კორი სენტჰაგენს.
რომელმაც საკმაოდ წარმატებით დაიცვა უმარის გდებებისგან თავი რამდენიმეჯერ. შეგახსენებთ, რომ კორი მიუხედავად იმისა, რომ ტოპ 5-ის მებრძოლია, იგი სტრაიკერია და მოჭიდავის ბექგრაუნდი არ გააჩნია. მან უბრალოდ რაღაც კემპი გაიარა მოსამზადებელი სპეციალურად უმარისთვის და აშკარად რაღაც ზონამდე აჩვენა, რომ უმარისგან თავდაცვა თურმე შესაძლებელი ყოფილა. წარმოიდგინეთ, მერაბი, რომელიც მთელი ცხოვრება ჭიდაობს, როგორ შეძლებდა უმარის ჭიდაობისთვის მომზადებას. ჩემი აზრით, პასუხი ლოგიკურია. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კორი ალჯამაინ სტერლინგმა ერთ წუთში გააქრო აბსოლუტურად პირველივე რაუნდში. რამდენიმე წამში ზურგი აუღო, საბმიშენი გაუკეთა, უმარ ნურმაგომედოვი მას 5 რაუნდი წვალობდა, რომ რაღაც საბმიშენზე დაიჭირა, თუმცა საერთოდ ეს ვერ მოახერხა საბოლოო ჯამში. მიუხედავად იმისა, რომ 5 რაუნდიანი დომინაცია ჰქონდა მას. შემდგომ გადავიდეთ მერაბზე. მერაბი ეჭიდავა ოლიმპიურ ჩემპიონს, ჰენრი სეხუდოს. და უბრალოდ კი არა მოუგო და თან MMA-ში კი არა მოუგო, მოუგო ჭიდაობაში. ჭიდაობაში მოუგო ოლიმპიურ მოჭიდავეს და თან გაუკეთა არაერთი ნაირნაირი გდებები. ჯერ საერთოდ გალიასთან მიიყვანა დაბლ ლეგიდან ჰაერში აწია და ცენტრში დაახეთქა. შემდგომ სინგლ ლეგიდან შევიდა და გამოსმა გაუკეთა და ისე წააქცია. რაც გაუხარდა, თითოეული გდება გაუკეთა მერაბმა ჰენრი სეხუდოს. როდესაც მებრძოლი რინგზე აჩვენებს რაღაც სიტყვაზე 5 გდებას, ეს დარწმუნებული ვარ, რომ მებრძოლის მხოლოდ 50%-ია მისი არსენალის და წარმოიდგინეთ ჰენრი სეხუდოსთან თუ ამდენი გდების გაკეთება მოახერხა, მერაბს მის ჭიდაობაში რამხელა არსენალი აქვს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ კარდიო და გამძლეობა ძალიან დიდ ფაქტორს თამაშობს ჭიდაობაში. უმარი დაღლილი აქამდე გვინახავს, მერაბი აქამდე დაღლილი არ გვინახავს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან უმარს ამ ბრძოლაში ჭიდაობაში მხოლოდ შეტევა კი არა თავდაცვას მოუწევს და ამაში დარწმუნებული ვარ, რადგან მერაბი იქნება ინიციატორი ჭიდაობის დაწყებისა. მიუხედავად იმისა, იგი პოვებს წარმატებას დგომში თუ არა. მერაბი ყოველთვის ფეხში შედის და ყველა გადაყავს მიწაზე და ყველას ჩაგრავს მანდ და დარწმუნებული ვარ, რომ ანალოგიურ შეეცდება აქაც მერაბი. ყველაზე სახიფათო სადაც უმარი შეიძლება იყოს, ეს არის გრეპლინგი. ეს არის უშუალოდ მიწაზე. მე ეჭვიც არ მეპარება იმაში, რომ მერაბი უმარს გადაიყვას, მაგრამ ყველაზე მეტი სანერვიულო სწორედ აქ გვაქვს. ერთ-ერთ ვიდეოში ვისაუბრეთ იმაზე, თუ უმარის დამარცხება თუ გვინდა, როგორ მებრძოლს შევქმნით და ეს იქნებოდა მებრძოლი, რომელსაც მაგარი ჭიდაობა აქვს და მაგარი გამძლეობა, რომ არ დაიქანცოს უმართან ჭიდაობაში და ესეთი მერაბია, მაგრამ მოდი ცოტა კრიტიკულადაც შევხედოთ ერთი წამით და დავფიქრდეთ მერაბის წინააღმდეგ სიტყვაზე მერაბის დამარცხება რო გვინდოდეს როგორ მებრძოლს შევქმნით. ჩემი აზრით ეს იქნებოდა ან რაღაც ძალიან მაგარი სტრაიკერი, მაგრამ მაინც სტრაიკერს ვერ მივცემდი დიდ შანსს, მაგრამ იქნებოდა რაღაც ჩარლზ ოლივეირას მაგვარი ჯიცერი მაგალითად, რომელსაც მომაკვდინებელი გარდი აქვს და მიწაზე შეუძლია სამკუთხედის არმბარის, კიმურა სვიპის, თუ სხვადასხვა საბმიშენებისა და სვიპების კარგად გაკეთება. ჩვენ უმარი ზურგზე არ გვინახავს, იმიტომ რომ UFC-ში ჯერ არავის არ გაუკეთებია უმარ ნურმაგომედოვისთვის ტეიქდაუნი და გდება. მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ გრეპლინგი ძალიან ძლიერი აქვს უმარს და აი აქ ერთვება ის ინტრიგის მომენტი ჩემთვის, რომელსაც სულ მოუთმელად ველი. რამდენად კარგად მოახერხებს უმარი მერაბისთვის თავისი გრეპლინგის უნარების დაპირისპირებას, იმიტომ რომ მიწაზე ძალიან მაგარია. ეხლა კიდე აქ ერთი ფაქტორი ერთვება. ალჯამაინ სტერლინგი, მერაბის სპარინგ პარტნიორი, გუნდელი, უძველესი მეგობარი და შეიძლება ტრენერიც კი ითქვას, არის ალჯამაინ სტერლინგი. რომელიც 66 კილოში ავიდა, მაგრამ ყოფილი 61-ის ჩემპიონია და მიწაზე არის ძალიან მაგარი, შავი ქამარი ჯიუ-ჯიტსუსი, მაგრამ უფრო მეტი წოდების ღირსიც არის, იმიტომ რომ შავი ქამარი კიდევ კარგად ვერ აღწერს თუ რამდენად მაგარია ალჯამაინ სტერლინგი პარტერში. როდესაც ალჯამაინ სტერლინგთან ამდენ დროს ატარებ, განსაკუთრებით მასში, როდესაც მერაბი დომინანტ პოზიციაში იქნება და ალჯამაინ სტერლინგი გარდიდან იმუშავებს ზურგიდან. დარწმუნებული ვარ, რომ იმდენად კარგად მოემზადებდა ალჯო მერაბს, რომ უმარს ძალიან გაუჭირდება რაღაც ახალი შესთავაზოს ჩვენებურ მებრძოლს. ასე რომ ალჯამაინ სტერლინგის ჩვენ კეპში ყოლა ძალიან დიდი პლუსია კონკრეტულად ამ ბრძოლისთვის. რა შეიძლება ვთქვათ სხვა ბრძოლის გარშემო, ჩვენ შევადარეთ სამივე დონე, სტრაიკინგი, ჭიდაობა და გრეპლინგი.
ერთადერთი რაღაც რაც დაგვრჩენია არის ის რომ მერაბ დვალიშვილს ვუქომაგოთ მაქსიმალურად და მაქსიმალურად დავანახოთ ჩვენი მხარდაჭერა. ეს არის მებრძოლი რომელსაც ჯერ დროშა გაქონდა, დროშის გატანა აუგზავნეს, შემდგომ საქართველოს დროშა ყელსაბამით გაქონდა, ეგეც აუგზავნეს და საბოლოოდ მებრძოლმა რომელსაც სტატუ არ ქონდა, საქართველოს დროშა ამოისვირინგა და ისე გაიტანა ოქტაგონზე. გონი ისეთი სიამაყი და სიყვარულით არავის არ გააქვს საქართველოს დროშა და თავის სამშობლო როგორც მერაბ დვალიშვილს. და დამიჯერეთ რომ მებრძოლს ასეთი ისტორიული ბრძოლის წინ ქართული ხალხის მხარდაჭერა ძალიან აძლიერებს. ასე რომ აუცილებლად 19 იანვარს თვითონმა ჩვენგანმა მაქსიმალურად უნდა ვუქომაგოთ მერაბ დვალიშვილს და დარწმუნებული ვარ რომ კიდევ ერთ ახალ ისტორიულ გვერდს დაწერს ქართული MMA-ის ისტორიაში და ნურმაგამედოვების ნოლიანს წამოიღებს და პირველ მარცხს ააგემებს ისეთ ძლიერ მებრძოლს როგორც უმარ ნურმაგამედოვია. თქვენ კი არ დაგავიწყეთ რომ აუცილებლად გამოიწვიოთ ჩვენი YouTube არხი, TikTok არხი და გამოვყვეთ Facebook-ზე, რათა მსგავსი ანალიტიკური ვიდეოები და სტატიები გამუდმებით ნახოთ. დროებით